სასაუბრო თემას პირობითა თქვია ჰიპები, ჰიპსტერები, ანუ ის აღნიშნელები, რომელიც ყველაზე ხშირად გვიტივტივდება თავში, როცა ვცდილობთ გადავიაზროთ მეოცე საუკუნე კულტურული რევოლუციის კონტექსტში. მაშინ მოდით აი მეც იმით დავიწყებ, რომ აღნიშნელებზე შევთანხმდეთ. ანუ სიტყვის ეტიმოლოგია დავადგინოთ თვითონ, რას ნიშნავს იყო ჰიპი, რას ნიშნავს იყო ჰიპსტერი, საიდან დაიწყო ეს ყველაფერი, რამ გამოიწვია და იქნებ ამ მსჯელობისას იქამდეც მივიდეთ აი დავუშვათ კრიზისამდე, იმიტომ რომ კრიზისა დაგიქმება ეს ხო, ეს რომ ახალგაზრდობას არ აქვს რაღაც გამაერთიანებელი ხაზი, ან თუნდაც შეგვიძლია დავარქვათ გამაერთიანებელი მოდა, რომელიც გულისხმობს თავის თავში კონკრეტულ იდეოლოგიურ პერსპექტივას, კონკრეტულ პერსპექტივას სამყაროს მოწყობაზე, კონკრეტულ პერსპექტივას კულტურაზე და ვთქვათ ურთიერთობის სისტემაზე. Ну а их тундац хипები რო ავიღოთ. ა თვითონ ამის დადგენა ძალიან ძნელია, საერთოდ წარმოიშვა სიტყვა ჰიპი. ამ აი ამ საქციელის თუ ცხოვრების სტილის გენეზისია, ცხოვრების სტილის მახასიათებლები რო ავიღოთ, ჩვენ რაღაც პირველ წყარო შეიძლება ძველ საბერძნეთსაც კი გადავწვდეთ. პირველ რიგში გავახსენოთ დიოგენე, ძველ ბერძნულეს ფილოსოფიური ეს ცინიკოსების სკოლა. ან შეგვიძლია გავახსენოთ რა ვილაპარაკოთ ესე იესოზე როგორც ჰიპიზე, ან ბუდაზე როგორც ჰიპიზე, ხო? ანუ იმ ადამიანებზე, ვინც მოხეტიალე ცხოვრების წესს ეწეოდა და ქადაგებდა მშვიდობას, სოლიდარობას და ჰარმონიას. ანუ ამიტომ ძალიან ძნელია იგივე ჰიპი, რომელიც მიიჩნევა, რომ დაიბადა დაუშვათ ამერიკის ციახში, აღმოცენდა ეს კონცეფცია, სინამდვილეში ესე არ არის, იმიტომ რომ გერმანიაში ეს ვანდერ ვოგელი არსებობდა ესეთი რაღაც სუბკულტურა 19 საუკუნის ბოლოს, 20-ის დასაწყისში. ეს პირდაპირ თარგმანი იქნება ალბათ ეს ჩიდი, რომელიც მიგრაციის პროცესშია. ეს იყო ახალგაზრდების ჯგუფი, ზუსტად ისეთი, რომ ანუ ერთ კომუნად ცხოვრობდნენ და დადიოდნენ ქალაქიდან ქალაქში და არ მოწონდათ დაუშვათ ის სოციალური სტრუქტურა, რომელშიც მათ უხდებოდა ცხოვრება, არ მოწონდათ ოჯახის სტანდარტული კონცეფცია და ასე შემდეგ. ნუ ეს მერე 60-იან წლებში, როცა დაუშვათ დაიწყო ცივი ომი და მაშინ იყო ძალიან ბევრი ბევრი რამდენიმე უტოპია თანაარსებობდა ერთდროულად. ერთი იყო სოციალისტური უტოპია, მეორე იყო კაპიტალისტური უტოპია, რომელიც ამ დროს იყო ამერიკაში დაუშვათ მაკარტის პერიოდი, როცა ამ წითლებს დასდევდნენ რაღაც ბევრ სცენარის, ბევრ წერალს მოუწია ამერიკის დატოვება და მექსიკაში მიგრაცია, იმიტომ რომ ეშინოდათ ვთქვათ კუბიანებზე ნადირობის, რაც იყო მაკარტის პერიოდში, ხო? მაკარტიზმის სახელი ცნობილი 50-იან წლებში და აი ზუსტად აქ იბადება პირველი ესეთი მძლავრი ამერიკული ჰიპი სუბკულტურა, შეიძლება ჰიპების მამებად მოიხსენოთ, ეს არის ბიტნიკები, ბიტთაობა, ანუ ნაგვემ სკერზე გართხმულ ადამიანთა თაობა. ბიტნიკური კულტურა იყო კოფიშოპების, ჯაზ კულტურა, ჯაზ იმის ჯაზ კლუბების გარშემო აღმოცენებული კულტურა. პანკები რო ავიღოთ რა, პანკების ერთ-ერთი მამამთავარი მწერლობაში არის უილიამ ბეროუზი. ანუ პანკებს ეს უყვართ უილიამ ბეროუზი, როცა უილიამ ბეროუზი იყო თვითონ ბიტნიკი მწერალი და იყო მერე ჰიპების დაუშვაში თაგონების წყარო და როცა კომპიუტერული ტექნოლოგიები შემოვიდა, მისმა სხვა ინტერზონამ საერთოდ ახალი სიცოცხლე შეიძინა, ხო? ანუ ეს უბრალოდ არის დროის კონტექსტი, ეს არის უბრალოდ თავობა და ცვლა. მე ვსაუბრობ აქ თვითონ ახალგაზრდებზე, რომელიც თავის დროს უჯანყდებიან. ანუ ამ თვალსაზრისით შეგვიძლია გავაერთიანოთ ეს ბიტნიკები, მერე მაგათ შემდეგი თაობა ჰიპები და მერე პანკები. 50-იან წლებში გვაქვს უტოპიების თანაარსებობის, ანუ უტოპიების ბრძოლის პროცესია პირდაპირ, ხო?
რომელიც მერე ვითომ დამთავრდა, ანუ ფუკუიამამ გამოაცხადა ისტორიის დასასრული, იმიტომ რომ ცივომში ვიღაცამ გაიმარჯვა, ამით მოდის მერე ვითომ პოსტიდეოლოგიური თავობა, მაგრამ ანუ 11 სექტემბრის შემდეგ ფუკუიამას კონცეფციამაც ამასაც წყალი შეუდგა და სინამდვილეში აღმოაჩინოთ, რომ არანაირი პოსტიდეოლოგიური თავობა არ მოსულა, უბრალოდ აი სლავოი ჟიჟეკი როგორც ამბობს, ჩვენ აღარ გვაქვს ახალი უტოპია, გვაქვს პროტესტი, მაგრამ აღარ გვაქვს ახალი უტოპია, რომელსაც დაეშენება ახალი იდეოლოგია და ამ იდეოლოგიით მოხდება ახალი თაობის კონსოლიდირება და ამ პროტესტის რაღაც ერთი მიმართულებით, ანუ ამ პროტესტისთვის რაღაც ვექტორის მიცემა. ეს ხდება ახლა, ანუ აი ჰიპსტერი რო ავიღოთ როგორც ტერმინი, ეს დაიბადა პირველი ჰიპსტერი, ეს იყო ჰარი გიბსონი, ჯაზმენი, მეორე საუკუნის დასაწყისში ამერიკელი ჯაზმენი, რომელიც იყო ანუ ჰარი ჰიპსტერ გიბსონ ეგეთი ტიპი. მერე ანუ ეს ჰიპსტერი ბიტნიკების და ჰიპების თაობის მერე, ანუ ეს ტერმინი როგორც ასეთი გავრცელებას ეცემა და დღეს 21 საუკუნეში ეს ტერმინი რაღაც ახალ სიცოცხლეს იძენს, ხო? აი როგორ შეგვიძლია დღეს ჩვენაი ძალიან ხშირად გვესმის, ხო, ჰიპსტერი. მაგრამ განსხვავებით იმ თაობისგან, რომელსაც ჰქონდა ეს იდეოლოგიური ვექტორი, ძალიან კონკრეტული რამეები უნდოდა, თუნდაც აი ეს დრომოჭმული 1968 წლის ფრანგული კულტურული რევოლუციის სლოგანები, ხო? ეს იყო რაღაც მემარცხენე მოძრაობა. მიუხედავად იმისა, რომ ამერიკაში იყო, ეს იყო მემარცხენე მოძრაობა სრულიად, იმიტომ რომ ისწრაფოდნენ ერთად ცხოვრებას, თანასწორ სოლიდარობა, თანასწორობაც მობა ერთობა თავისუფლება, ანუ პირდაპირ საფრანგეთის რევოლუციის სლოგანია. მაგრამ დღეს რო ავიღოთ ეს ტერმინი ჰიპსტერი, ეს არის უბრალოდ ადამიანი, რომელიც გარეგნულ ნიშნებს ატარებს სხვადასხვა ძაუშეთ იდეოლოგიური ხაზების, მაგრამ ამ გარეგნული ნიშნების მიღმა, ამ გარეგნულ ნიშნებს ეს აღნიშნელები და აღსანიშნები ერთმანეთს არ ემთხვევა. ეს სრული ერთმანეთს ხდება, ეხლა ახლა გავედით, ხო? ხედავთ ჩეგევარას ნიშანს. ნიშანს რა, ჩეგევარას პორტრეტს კომერციულ იმაზე რაღაც დაწესებულება. რომ მივიდე ხა იმ მაღაზიის მეპატრონესთან, ან რაღაც მეპატრონესთან კითხო, რატო გახატია შენ რაღაც დავუშვათ მთავარ ჭიშკართან, ანუ რო შედიხარ აქ, ანუ კომუნისტი ხარ რო კითხო პირდაპირ. ეს არ ვარ კომუნისტი, დარწმუნებული ვარ, არ მიკითხოს, მაგრამ შეგვიძლია ექსპერიმენტი გავაკეთო. ხაო ჩავიდე. ეს არის ყველაფერი ზედაპირზე რაღაც გარეგნული ნიშნები, გარკვეული იდეოლოგიური ხაზების, მაგრამ აი პოსტმოდერნი რო ვახსენეთ, წინა გაოცხელს ამბობთ, რომ ახსენე პოსტმოდერნი. ანუ ეს პირველ რიგში ეს არის აღნიშნელების და აღსანიშნების არათანხმედრა, ანუ არტიკულარიზმი პირველ რიგში რა, ანუ ეს ერთიანი, ანუ მიზიდულობის ცენტრების არარსებობა, ან ნიშნული მიზიდულობის ცენტრის არსებობა, რომ ამან ერთ ორბიტაზე ვერ დასვას ბევრი სხვადასხვა ადამიანი, ხო? ეს არის პირველი მახასიათებელი ამ დღევანდელ ჰიპსტერის, შეგვიძლია ესე წარმოვიდგინოთ ჩვენ. ანუ პირველ მეოცე საუკუნეში საქმე ჰქონდა ადამიანებთან, რომელსაც ჰქონდათ იდეოლოგიური ხაზი, იყვნენ თუნდაც უსუსურები, ან ვერაფერი ვერ შეცვალესან, რაღაცეებს ცდილობდნენ, მაგრამ ყოველზე ნაცარში ჩაუვარდათ, მაგრამ მათ ჰქონდათ ერთი მცხობრი იდეოლოგია, რომელსაც მისდევდნენ. დღეს იგივე ტერმინით აღნიშნავთ ადამიანებს, რომლისთვისაც ეს მხოლოდ ზედაპირია და ეს მხოლოდ მოდა. ისე სლავოი ჟიჟეკს მინდა დავესეს, რომ რომელიც ასევე ყველაზე დროის ჩვენი დროის ყველაზე მთავარ ტრაგედიად იმას ახობს, რომ ჩვენ არ გვაქვს ახალი უტოპია და ამბობს, რომ ეს არ არის ის უტოპია, რომელიც უნდა მოვიგონოთ მომავალში, იმიტომ რომ ეს უტოპია თუ არ მოვიგონოთ დღეს, მომავალი საერთოდ არ გვექნება.